Čveni show! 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 Sagamo zhidobu zhurbazo, megobrebo mogesalmeba čveni show da misi zamqani Gia Bagashvili. Ილოცავთ ახალ წელს. Ბედნიერები, სიკეთის, ხვავისა და ბარახის მომტანი ყოფილიყოს ეს ახალი 2023 წელი. Браво ახალ წელს. Ახალო წელო, იმედის თვალი, გიყურებს მთელი სამყარო. Გრასაჩუქრები, მოგავს ახალი, ვიდგინდა რომ გაგვახარო. Ჩუქე ჯანმრთელობა, შვიდობა და სიხარული. Უხვად მოგმადლე, ხვავი ბარაქა, სიკეთე და სიყვარული. ნანატრი სასრულებას, ჯერას უმალები ვახცევთ. ვუსურვებ ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას, ბედნიერა ახალწელს. Ცაზე გაფანდე შავი ღრუბელი, დღე გაგვინათე მზიანი. მალე გვანახე ქვეყანა ჩვენი, ერთიანი და მთლიანი. გვაკმარე რა სიმწარეც, აქამდე გამოვიარე. ახალო წელო ჩვენს გაგვახარე, ყველა გაგვა ბედნიერე. Ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას, ბედნიერა ახალწელს. ვუსურვებ ჩვენს ხალხს და ჩვენს ქვეყანას, ბედნიერა ახალწელს. ბედნიერა ახალწელს. ბედნიერა ახალწელს. Браво, ახალწელს. Ჩვენი შოუს ტრადიციული საახალწლო სიმღერით დაიწყეთ დღევანდელი გადასემა და როგორც ყოველთვის ტრადიციულად მთავარი სათქმელი მოდი დასაწყისშივე ვთქვათ. Ჩვენ ზვირფას ქვეყანას ის რაც სიმღერით უთხარით, მოდი სიტყვებითაც იგივე შევაგებოთ. Ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს, ჩვენ სამშობლოს, სიკეთე, ჯიდობა, ხავი და ბარაკა. ამინ. Ჩემო გოდე, შენთან მინდა გადმოვიდე პირველ სიტყვას. Უღრმესი მადლობა პატივია ჩემთვის. გეთაღობნა მივესალმები ჩვენს მაყურებელს, მიულოცავ სრულიად საქართველოს ახალწელს, ხვავი, ბარაქა, სიკეთე, სიხარული, რა ვიცი, მშვიდობა ჩვენს ქვეყანას და ბატონო გია, ახალი წლის დღეებია, კალანდა გურიაში მოგეხსენებათ რა. დიდი დღესასწაული და დიდი რიტუალი და დიდი მზადება და მოკლედ ჩვენს დიდ სასიქადულო ადამიანს და საოცარ ადამიანს ბატონ ნორდარ დუმბაძეს ასევე სასიქადულო მამულიშვილი ბატონ ჯანსუხ ჩარკვიანი ყავს ხიდის თავში თავისთან სტუმრად. პირველ დღეს მოილხინეს თქვენ ხართ ჩემი ბატონი, ჩემო დავით და მეორე დღეს მეზობელმა გადაიპატიჟა. როგორ ხდება ხოლმე, ახალი აქ არაფერი არ არის და მოკლედ სანამ სუფრა გაწყობა ბატონი ჯანსუღი და ბატონი ნოდარი ნარდს აგორებენ ესე გურულად იქვე და ეზოში თურმე ამ დროს პატარა ბიჭი დაზდევს წიწილს. ეს წიწილი მარდი აღმოჩნდა მოკლედ და უჭირს ამბავს წიწილის დაჭერა თქვენ ხართ ჩემი ბატონი და ბატონმა ჯანსუღმა გაზძახა თურმე ბიძიაო მაი წიწილი გაწვალებს ხომ ხედავთ ეგერ რო ინდაურიო ნახე რაფერ დაგოგმანებს. ის უფრო ხო ადვილი დასაჭერიაო ისე და ვიდეო გამოხედა ამ ბავშვს და ჯანსუღაძე რა ზია ტყიციო მასე ძაღლ დამბული მიყავს ეგერ და დაგიკლავთ უკინდა ყლა დამბულია ადვილი დასაჭერით უკინდა 90-იან წლებში გურიაში ძირითადად მაინც ალბათ ერთი
80-90%, მაინც ადესა ცოტა მოდიოდა კაც, ძალიან ცოტა და. ადესას პატარა შაქარი თუ არ უყავი, მანდა მაინც ისიც ხეზე და რა ვარი ჩამოსაღებიღდა. მოკლედ გაკეთებული ღვინო ჭარბობდა. ძალიან ბევრი იყო შაქარწყალი, მოკლედ. მის მოსული ამბავი იყო 4 კილო შაქარი, 16 ლიტრა წყალი და ღვინოს. აბა. ჩემი ჯარტელობა შეიწირა მოგაკეთებულ მოყვინო. ოდა. მოკლედ ერთ-ერთ ოჯახში სტუმარია ვისული და რა თქმა უნდა ამ ღვინოს შეექცევიან რა, სხვა ჩარა არ არის მეტი არ იყო და შეკამათ და ბიჭო სტუმარი და მასპინძელი პოლიტიკაზე ვერ შეთანხმდნენ რაღაცა ამას ის მოწონს ხო ხო ეგ თემა არის მეტი სასაუბრო რა არის შუქი მაშინ არ იყო არაფერი შეკამათ და სტუმართან მასპინძელი მოკლედ და ამ შუა კამათის დროს ესე ჭიქა უჭირავს მასპინძელს ხელში და გახედა ამ სტუმარს ოხ ბიჭო კურიაო ახლაო აი შაქარი არ მენანებოდეს ამ წყალს ქეშერდი სახეში კარგი ბაბუ ამ პავლაჩი მოგია კემრიელი გურული კაცი იყო ახალი წლის დღეებია და მეზობელთან გადავიდა დავით რომ იქ ვახშამი თავისთავად ახლა სავსე ოჯახი იყო გაუმარჯოს ღმერთმა და არის დღესაც ღმერთმა დიდხან სამყოფოს და გადასული არიან და რომ გადავიდა ბაბუა ჩემი ზამთრის ღამე დიდია და თითო ბოთლა ღვინო უნდა წააქციონ ახლა ხო და უცებ ოჯახის დიასახლისი დაბზიალ და აბა აქეთ ხაჭაპურის გაფიცხება აქეთ ჭადი აქეთ თქვენ ხარ ჩემი ბატონი ღორის ხორცი რა როგორც ხდება ჩეულებრი მომენტია და წყობა სუფრა ღორი ახალ დაკლულია ოჯახში თქვენ კუპატი ჩამოკიდულია შენ ხარ ჩემი ბატონი გემრიელა ხმება ჯო წყობა სუფრა და საწყალი ბაბუა ჩემი აკვირდება ახლა ამ სუფრას და რაღაც რაღაცა და რაღაცა კონდიციამდე რომ მივიდა რომ ჰაჰა უნდა უთხრან რომ მობრძანდით დაბრძანდით ეს კონდიცია უკვე ადაღა წამიწამზე და ბაბუა ჩემმა მასპინძელს ეუბნება მონადირე კაცი იყო ეს კაცი ბიჭო თარიაო ამდილასო ბიჭო ყურდღელი არ გადმომიხტაო ეზოშიო გასლამურო აბაო ყურდღელიო ბიჭო გადმომიხტაო მაგრამ თოფის კი მქონდა ყველაფერი მაგრამ ვესროლ დავაცილეო უთხრა ბიჭო რასჩივიო ბიჭო რასკე ყურდო რაფერ დააცილო აფერო ასეო გადმომდა და დავაცილეო უთხრა არ არსებობსო ბიჭო ეზოში ყურდღელი რა მხელა დისტანციაზე დააცილე ბიჭო კოტიაო რამ ხელაზე რა გე მე და აი კუპატი რო ვარ თაგერო გახედა ვთარა გახედა მეუბნეს და ჩამოხსენი ხოლო კუპატი ჩამოხსენი მაგისტვისა მოსული აქტუალური ისტორია თა ყურდღლის წელი მოდის ყურდღლის წელი მოდის რა ვარ ჩინელები გვამცნობენ ხო უნდა დაეცილებია კუპატი გი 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 აბარა ბატონო გია კიდევ ერთხელ იულოცავ თითოეულ თქვენგანს სრულიად საქართველოს და ჩემს მშობლიურ გურიას ამ შობაკალათ გული და გულით ღმერთმა მშვიდობა ყველა ხარეს უნდა ულამაზესო სამშობლოს ისინი და საქართველოს ამინ თუ ნებას დამთავრ ჩემი გამოსვლის ბოლოს სიმღერით მიულოცავ ამ ყველაფერს რა თქმა უნდა აბურთი და მოედანი აგერა კაი ბატონო მოგზანდი მოგზანდი კი ბატონო ორკვირაში დასრულდება ეს ძველი და ძნელი წელი დავაცილოთ მოიცილოთ დაუქნიოთ ყველა მხელი ახალი წლის მობრძანებას დიდი იმედები ძველი ორერო ნანა ოდელიე ნანა ნანა ოდელი ოდელა ოდელო და ნანა ოდელო ნანა ოდელიე ნანა ნანა ოდელი ოდელა ოდელო ნანა ოცი ოცდა სამი წელი ბედნიერი ყოფილიყოს ომიცა და პანდემია სტარცულში დარჩენილიყოს ღარიბი და მოწყენილი ჩვენში აღარავინ იყოს ორერო ნანა ოდელიე ნანა ნანა ოდელი ოდელა ოდელო და ნანა ოდელო ნანა ოდელიე ნანა ნანა ოდელი ოდელა ოდელო ნანა
Eto, urida șenskin gadrovdivar alavesh. Saovedit kakhetshi. Ei badono. Uri kakheli sghedan ert yonomeulis miho. Aba ai romel girchevnia ro kondes ro parkinsonio tu sklerozio. Ar zapikrebula. Rasom, gatso. Parkinsonio. Taratavito. Ara joberti ase gram devi qorz vidre tel dghi stopi vezebo. E chem megobari ari, da eti kakhel da sigaretis tsevaze da mis vavneblobaze chamovarda ra saobara. Meo 7 წელი არ ვეწეოდიო რა. მაგრამ მანაპასი და შედალოცულო მერე რამ დაგაწყებინა მე. რა ვიცი სკოლაში შემიყვანესო და იქ დავიწყე. 7 წლამდე არ ეწეოდიო. შევიდა სკოლაში. 7 წელი არ ეწეოდიო. უპაგაძი ვიცი. პროგრამი ხო და მარო ალაზანზე არიან ჩასულები და იქვე წაიღეს რაღაცა ყველაფერი ტაფა, ცეცხლი და ანთეს რა. მე ხო თევზავს ეს წავს, მი ხო თევზავს, ეს წავს და აი ამ იმაში არიან რაღაცა და იდილიაში. ხო, იდილიაში რაღაცები და უკვე აი რა, რა დაასხდნენ და მიირთვან რა და უცებ ალაზანში ამოყვითა წყალქვეშა ნავმა. ვა. ალაზანში წყალქვეშა ნავი ამოვიდა ტალღები და წალეკა ყველაფერი სად არის მიხოს მთელი ეს სუფრა წაიბილწა ამას კამი იქით გდია ტაფა ხედა გდე ეს მარო გადავარდა სადღაც ამოდი მხელა ტალღები იყო და მხელა ტალღები იყო მოგლე გაიხსნა ლუკი და ვიღაცა ამოღო თავი და დამტრული ქართული თკითხულოს უ კაცრავად ვერ გვეთყვით სადავარდ და მიხო გამწარებულმა შენი ესე შენი ესე თუ კი რამე იცოდა მოკლედ ამოუტრიალა რა ერთი 32 სართულიანი გაუშვა და ამან ჩაიხედა წავედით წავედით კახეთში ვართ კახეთში დახურეს მოკლედ ეხლა დავძაბავ გონებას და აი ძალიან შორეულ წლებს გავიხსენებ მისაღებ გამოსას რომ ვაბარებდი ქართულში გპ-ში რო ჩააბარა გპ-ში ხო იცის ნაზობირო. ო, რო ჩააბარა ნაზობირო გპ-ის წინა ის უშველებელი ნაზობი, იმას ახტებოდა სიმყარულით. რო ჩააბარა და ნაზვის ხეიზდება წელიწადში 20 სანტიმეს და რო დაამთავრა ნახე რა ხელებია ნაზობი. არის მომოდა ალმა მატერს ასეთი სტუდენტი და დიდხან შეინახა. ფართლა ეგრეი. არც უარყოფს რა იდა. ნაზვის სიგრძეს გულის. რატო ოდენღა შეგავა. ყველაზე მაგარი რა იყო იცი რომ არც ერთ 1 სექტემბერს არ ვასწრები სწავლა რო იწყება. კარგი უნდა შედალოცულო. მე 7-ით მოგილოცე სწავლის დაწყება. ამ დღეს მაინც რომ მოდიხარო დეკანი მეხოცებოდა. გილოცავთ, გილოცავთ 2023 წელს სიყვარულის, ბედნიერების, გახარების, მშვიდობისა და ჯანმრთელობისა ყოფილიყოს. მერთმა დაგლოცოთ და გაიხსნეროთ. გვერდები მე დღევანდელ აი ამ ლამაზ განწყობას. მოკლედ მე ექსკურს გავაკეთებ რა ესე. რა თქმა უნდა კახეთიდან დავიწყებ. შვილს ეჩხუბება რა. მიხო. მამამ გენა ცოლო შულო. აგი რა დრო მოვიდა ხო ხედავ? ისწავლე შულო. ისწავლე მამამ გენა ცოლოს მე ჯერ ბევრი სწავლეთ. კაცი არ მინახია მკვდარიო, მაგრამ გასარისკადაც არ არის. დომიერა, დომიერა. ხო. ახალ შეუღლებული ცოლქმარიანე ცოლი ეძახის ქმარს. ჩემო სიცოცხლე ბავშ საჭმელი გაუმზადე რა. ეი, ჩემო სიხარულო, ამან აქედან მიაძახა. ის იქიდან იძახა, ჩემი ბარტყი ხარ. ამან აქედან მიაძახა ისე. ჩემ, აი წაიწუნა, ჩიორა ხარო. და გამოვიდა გვერდზე და მე მგონი ამასაც დააოცნა სახელი. ეკიმ კადარი მისული მიხო რა. მაი ეკიმ ერთი გამსინჯეო რაღაც, ვერა ვარ ოშაღად, აბა პირი გააღე, უთა გააოპი და ვა, შენი ენა არ მომწონსოთო, ვა. რავი, მეზობლებიც მაგას მეუნები. მე მოგიყვებით. აი, როსტიკას უნიკალურ ნიჭზე რა. მოკლედ ის ამბავი ყველა მიცით საავადმყოფოში რომ ვიწექი და გამშველებელს მეტი რო ხდება და რაღაცა ყელი რო დამიზიანდა. იცით, ეგ ყველაფერი და ყველა იქ არის რაღაცა. ნინაკა, ავიცი, ყველა რა, მერაბი, გურამი. მოკლედ ყველა იქ არის და კარები იღება და შემოდის როსტიკა. და მე ხა ვერა ვლაპარაკობ, არ შეიძლება რა, შეერთებული ვარ შლანგებით რაღაცა, იქით ესე კარდიოგრამას აჩვენებს რაღაცა და შემოვიდა როსტიკა, დადგა
და დაუშვა, მარა რა დაუშვა? ამანი კიტი რა, გაპაღუპით მოძდის ცრემლები რა. ხოდა ესე ქები ვაიმე, როგორ ყვარები, ანუ გეშინია შვილო, გადარჩა, გადარჩა. ბახში რომ პიროდით ხოლმე, ხო ისე რომ გიჩვიდავდი და რა. აი მოძდის ესე გაპაღუპით ცრემლები და აი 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 აბე გორონაბანო ხელანწეულები აფერისტია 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 აიო აი ხელებს ახლებსო და ნერვიულობსო თუ არ ნერვიულებო რუტინი ეყავა ზეთება როგორ იყავი ეყვათი კომერც მათკივილი გვაშოროს ჯამთელობა მისცეს მთელ ჩვენს ქვეყანას ამინ ხილინო წარმოდგენოდეს რურავის აი ამ 2023 წელს და რაც შეეხება ემოციას და გზნობას ნამდვილი მართალი და ალალი ყოფილიყოს გაგვიმარჯვა და სიგეთე იყოს ამინ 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 ვერთმა მოგწეს როცა დროსა ჯანი ჯამთელობა სურვილის და შესაძლებლობას ვისლამოს მოფერები ჩახუტები ჩიქიაწები გზობი გამოხავდეს ერთმანეთს სიყვარულისა მოფერებისა ატანისა და გატანისა მტერი დაგვიმარცხოს მოყვარე კიდე გვიმრავლოს ერთი მაგრად გაგვიმარ დანარჩენი გუეთმა სიმღერით ბრძანეთ აგვე ჩვენი შოუს სცენიდან აბაკო რამანატრა ეს ნატრა მიხდინაო ნატრისა თვალი მეპოვნა სულ პატატინაო ვეხანას გავახარებდი მშვიდობას დავამყარებდი და ჩაგრულს თავისი მართლეს ვაპოვნინებდი უიღბლას იღბას მიცემდი უპოვარს დავაბურებდი გახიზნულ თანამოწრეებს საკუთარ ოჯახში დავაბრუნებდი ხარობდეს სერი და ბერი ვერაფერს გვაკლებდეს დერი ხარობდეს ქვეყანა ჩვენი ლახი ძლიერი მართლავი პოვნე ნატურისა თვალი პატარა ამდენი სურვილის ნებას ან მოგცემს ან არა დაიწყე რა შაფობძია ამდენი საჩემიძლია ერთადერთ სურვილზე გაძლებ სრულ გარანტიას თუ ღმერთმა ასე ინება თუ მეტის არ მოგცანება შემთხოვოდ ჩვენი ძვირფასი ქვეყნისა და ხალხის ბედნიერება ხარობდეს სერი და ბერი ვერაფერს ვაკლებდეს ფერი ხარობდეს ქვეყანა ჩვენი ლაქი ძლიერი ხარობდეს სერი და ბერი ვერაფერს ვაკლებდეს ფერი ხარობდეს ქვეყანა ჩვენი ლაქი ძლიერი ლაქი ძლიერი ლაქი ძლიერი საქართველოს ისტორია მეც მინდა გავიხსენო. ჩემი მეგობარი, მთელი ცხოვრება ეს სპორტული ცხოვრების წესი, ცხოვრები კაცი იყო და არის დღესაც და თან იარაღის მოყვარულია, იხდენს თანამ და საზმაკაცოს თავის ხუისყავს. დიდი სიხარული ეწვია ზუსტად წინა საახალწლოდ. შეეძინა ტყუპი გოგონა. პირველი შვილები იყო მისთვის და ანუ ცასეწია თვითონაც მთელი სამეგობრო და მოკლედ ის დროა, რომ ბავშვი ჩამომიყვანე და სამშობიაროს რომ მიადგებოდი და მახარობელი და ამ მახარობლის პატივისცემა აი ეს პერიოდია. ავიტეხეთო უკვე აი კეიფის მიწურულს და ახლა ბავშვი ნახოთო და აი გავემართეთო სამშობიაროსკენ რომ მივედიო და ბავშვი ჩამომიყვანე რა და დაცალეს ამათ აი ხავრით ერთი ამავე და ქალბატონი ერთი რომელიც მახარობელი მოგეხსენება თვითონაც ელოდება შესაბამის დაჯილდოებას და ბიჭო
გრძელი კიბეებიაო რა. ეს მახარობელი ხალბატონი ჩამოდისოდა აშკარა თუ ერთი ბავშვი უჭირავს ხელშიო. Da, nagdat, maxosul, cum pișe mezina ura. Uvide, iscali tu mita? Meure, sadari, uvide, ghit, hebiu, da. Readgi, naș filo, zusta, te ghetie, iscali. Nimuce, samo, umana, eti, nimuce. Ia, pausem se gama sendele. Pausem se targa sau. Hutem se sau. Ia, ca roate se. Oi, gros hutii. Sau că te zonișe. Ahlandeliati. Ahlandeliati. Sigur, ahlorul se îngopilă. Mai și. Iveli semestris bolos, sa ahlandelot, clasis damri gebelma, vitraro, moitano, șen surazzo. Rog, am avut acra, da, pazi, adresa. Ah, bine, adresa. Da, bine, adresa. Da, bine, adresa. Da, ușile mele stendi, da? Ce ti ce vuli, ho, se arbate vuli, mo, sau le vihu, toți prietenii mei, se pare, toți ce vihu, pune modele zile, Gabriel. Sau și mă duc, am avut scade, nu, asta suratie, sa ciro. Acum, cu la jime și gata, mă uit, ce cac, da, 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 didis ambit, avedit pioneta parkier, pa mașina ahla 26 mai se parkeda. Avedit pioneta parkshi, iqo it foto atelie da. Ai set koqnit khelshi ro iqo fotografeb. Da, ar vici, ratom, gadaviket aset surati, me da mamas ese 11 tavi gvaqs midebi. Aset surati gadaviket. Kho. Amas sabitis sferebi vaqitxe da movitane. Este surati de vitane, surati vitane. Da, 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 am bolu perioadă, ce bolu orice altă dachivare a sabitului galobașii, pentru că se numește Huela Zumși, Skype-și. Online regim-și. Mete, ce fac, mete, ce fac, mete, online. Studia e videoclip, se iros, acțiune, mete, audit. Am și mi-a pus zadar, dar odi mă stau în robot, eu n-am liptat, mete, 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 online, online, spagati. Am tot ce mi-a fost și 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 mi-a cam cu ea, asta da, spac studia. Smart, smart, o tatsua, zahli, ana, no, bine, da, blagă, bine, zoia. Tila, obi, poți să soți, când se zeli, joc, e as, ca mă, cu ea, asta, ca oarte, bă, s-a sus, e pirma, e tru, rabe, a. Tot ce vorbi, s-a sus. O, uterie, poți să. Martova. Ei, zahli, hana, hai, și abicu, scrie, bai, bobi, hakures, brolia, s-a arătat, se care, tot. Bine, ce am zis, vatare, pa, online, ca cu etilebza. Ai da, erti, tfe, ori, tfe, da. Vat cu prodele, da, cu ida, care au divan, nu e la mare, că e computer. E sa tel ce-mi scoreba. Sa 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 ciuda, eu au țile, bla, ce-ar fi ideea. Cover, sa mi-a tăsit, dar e box de suca. Ce are, bă? Da, erti, tica, cu etilia, dar hat obgat, bominda, ce-mi spet, iar evlar și diu, da, ce-mi sotac și otahiz camogua. Ma, ca candazi, soțchida, ostau le lagă să zucra, așa. Mea, ui, ca candazi, soțchida, David, ca denela, otahis bohotara, mecanicura, metahme, biscuela, gos. Ho, soria, candadi, șemdega, corze, hoetau, da, miua de chip, bagida, strazet, computer, gas, da? Pe unde mi-a ca și pehe mi-a ție, ca bohotul meu. Aca ki brak. Aca ki brak, treci, hați. Sabedniero, ei, scuola ferici, avardă, arsul, zahmeri, marasul, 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 zahmeri, marasul,
ამასთან დაკავშირებით ორი სიტყვა ვთქვა და უდიდესი მადლიერება გამოვხატო ჩვენი მაყურებლის მიმართ, რომელიც ამდენი ხნის მანძილზე აი ესე გვერდში გვიდგას. Ai martlas prezidenti era risquaro, humoristul sa concertul seriali arsebobdes, amdeni khani da rats ar unda movidomot, chven, chveni mogzalebuli shrome, chveni mogzalebuli khelonebit, verapers shevzlebdit rom ara misi udidebulesoba maqurebeli, rogorts dauvizqari batoni kakhi kavsadze, itqoda, damasinad ertad davtvalet da kholod didi sa concerto darbazi rom avigot. Am 23 წლის მანძილზე იუმორინას 700-ზე მეტი კონცერტი გვაქვს ჩატარებული სრულიან შლაგი. აი ამ ყველაფრისთვის უღრმესი მადლობა ჩვენ ძვირფას მაყურებელს. დავლოცოთ და ყველაფერი საუკეთესო ვუსურვოთ აი ამ ახალ 2023 წელს. ამინ. ყველაზე მაგარ მაყურებელს გაუმარჯოს. ბრავო სიახლესთან ერთად იყო ერთი რომ ჩვენს უძვირფასეს ნინაკასთან ერთად ორმა ჩვენმა მეგობარმა, ჩვენი შოუს გუნდის წევრმა, ანდრია გველესიანმა და ჯანო ინზორიამ შესანიშნავად და ძალიან წარმატებულად მოირგეს წამყვანის ამპლუა და მე მინდა ანდრია, შენ და ნინაკასთან გადმოვიდეს ისინი. პირველ რიგში არ შემიძლია არ აღნიშნო და მადლიერება არ გამოხატო, რა თქმა უნდა, მაყურებლის წინაშე, ვინც ფიქრობ, რომ ყველაზე მაგარი მაყურებელია, თქვენი მაყურებელი, ჩვენი მაყურებელი, უკვე შემიძლია თამამად თქვა, იმიტომ რომ ამხელა სიტყვა, ამხელა ენერგია და ამხელა სიყვარული მე მართლა არასდროს არავისგან არ მიგზნია, იმიტომ რომ განურჩევლად ასაკისა, აი ყველა ესე ვთქვათ, 8 თვის ბავშვებთან ერთად იყო ხალხი მოსული და დღემდე ეს თვალწინ მიდგას, როდესაც ჩვენ სცენაზე ვიდენ, რამხელა სიყვარულია და რამხელა ემოცია, რომ მართლა 8 თვის ბავშვთან მეძუძური დედა მოდიხარ და არ წყდები იუმორინას, ესე იგი რამდენად გიყვარ შენ ეს და მართლა აი ხელები ამიწევია, იმიტომ რომ ამხელა სიყვარული მე არ მიგზნია და მართლა მივხვდი რას ნიშნავს სახალხო პროექტი და იმოსავ ყველას მეტა დამსახურებულ ვარსკვლავს. დიდი მადლიერება მინდა გამოხატო ბატონი გიას ჯემალის მიმართ, რომ ხვდა წილად ეს ბედნიერება, რომ მე და ჯანო დებიუტი იყო როგორც იუმორინას წამყვანის და ვეცადეთ რომ ეს ყველაფერი გამოშვიდეთ და ჩვენი ვრად გამოვიდა. აი ხან გამოცხადე ბატონი გორამი რომ ამას იყვის. კი ბატონო, ეს დასაფასებელია და ძალიან დიდი მადლობა და მართლა ბატონი კახის ბატონი გივის შემდეგ ჩვენი მერაბი ხუჩან ესე ვთქვათ, იმხელა დონეზე იყო აყვანილი ეს ყველაფერი, რომ ვეცადეთ ჩვენც რომ გამოგცლოთ და მიხარია, რომ მაყურებელი იმის მერე ხვდება და გვეუბნება, გვაქებს და ესე იგი მართლა ეს ყველაფერი შედგა ძალიან მიხარია. ამაზე მეტი უდიდესი მადლობა. იქით რომ ამხნევებდნენ, იქით რომ რაღაცა მხარში მედგნენ, ნუ იმედი მაქვს მეც მათ და აი მართლა გადასარევები იყვნენ და ძალიან კარგები. ისეთი სილაღე შემოიტანა, ხა ჯანო, რადგან არ არის, მინდა უფრო ვახსენო ის. ისეთი სილაღე შემოიტანა და სულ ფიქრობდი, რომ მე ხوار ნერვიულობს ყვარის. ანდრიას გავხედავდი და დგასეს, გაბშღვიალებული ვარსკვლავი ვით ადამიანი და ყველაფერი კარგად არის, რომ ეთქო და ნუ აი ისეთი ამაყი ვიყავი და მე ფიქრობ, რომ საოცარი დუეტი შეიქმნა. აკვე მე მინდა თქვა, რომ საოცარი. ნინაკას უდიდესი დამსახურება ის, რომ სწორედ მე და ჯანო ესე ვთქვა, შეგვიძლია ვთქვა, რომ თავი გავორთვით, იმიტომ რომ ნინაკასგან რომ არ წამოსულიყო ეს მუხტი და ეს მიმღებლობა, რასაც ქვია აი პარტნიორის მიღება სცენაზე, ხო, ეს ტრიო ესე ვთქვა, მართლა ვერ ჩამოყალიბდება და დიდი მადლობა. საბედნიეროდ შედგა მართლაც და ძალიან ბევრი სიახლე მიიღო მაყურებელმა. დადებითად, რა ჩვენთვის განსაკუთრებული სიხარულია და მათ შორის გამოარჩია ერთი კომპოზიცია, კერძოდ იუმორინას კინოპოპური, რომლის ფრაგმენტი ახლა თქვენის ნებართვით მინდა შევთავაზო ჩვენი შოუს მაყურებელს. Самет ивисо, слабрат гаганет. Шена хило дам гамат кво, кули гахтара. Тетко скалта гулуха, да и ветка сеца. Мас главе висит, цилит тазе да грахана. Тетко скалта гулуха, Ай,
Ramadliana da da te Shenim ze shenim tvareo Shera dagnis tremlebi shenki shemogevlebi chemo samshoblov khareo Shera dagnis tremlebi shenki shemogevlebi chemo samshoblov khareo Chemo sam shoblom khareo Mudagi kargavshi medi Shenim tisada barisa Amas nadrom mamulo chremlit gadala Mulo shetui singudiri magirsa Amas nadrom mamulo chremlit gadala Mulo shetui singudiri magirsa Zapirus chmele zur buchto Chemo sam shablom chareo Chemgan sadar tzadik banes, mainz vegar dat males. Sikvaruli siben eleshiz, chedavs tavis tnok vales. Sikvaruli tavis kanos, uze guatev skavada. Sikvaruli arikneva, arikneva zavada. Sikvaruli tavis kanos. Sikvaruli arikneva, arikneva zalada, arikneva zalada. Rotsa suferas gabishliya, namala gabigonevasa. Chikavino mirchevaniya, asitumis konevasa. Argav tsem khmasa khardatsa khardatsa argav vitsos mzinare mzinare atsis khitze gavivni gavivni tumitsami qos mzinare shvetva kriste purovs angelos vikalos tsodviani nanos madriani kharos gaumarjos pavlesa tais khamzda dalesa Lavara Lionze, samo mhtari atrenili, kogo evo gudam zrahat, kuda gib chetka mili zili, nakshiri, me nakshire bitivar, are magmina safari, nakshir skidi belizgan, nakshiri vidgan zoari, Shoutu ala shen matskeram dam gala modinu gamatsvaleb akho mitkhar anara vidostavlem svasara shegagotsem svasara anandali danadali hey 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 vidostavlem svasara shegagotsem svasara anandali danadali anandali danadali chemi okroshadali anandali danadali We'll be right back.
შევასრულეთ ჩვენ გოგი ცაბაძის გენიალური მუსიკა მუსიკლიდან ვერის უბნის მელოდიები ერთი კაი ამბავი მაგ გასახსენებელი სადღაც 70-იანი წლებია და ვსავლობ ნიჭერთაძე ჩათარბეგოვზე მაშინ კახა ცაბაძე ჩემი მეგობარი ეს არის ჩემი კომპოზიტორი და ბატონი გოგის ვაჟი ყოლამიჭი მაგლა ამას ოჯახს მინდა მიულოცო ახალი წელი და უსურო სიკეთე ჩემ კახას ოჯახს და აუდიტორიაში უნდა შევიდე სადაც ინსტრუმენტი დგას და გავიხედე სანამ გაკვეთილები დაგვეწყებოდა 15-20 წუთით ადრე მივდიოდით ხოლმე ყოველთვის და მივედით კახას შემოვიდა და ხელში უჭირავს დახვეული ესეთი ნოტები კახა მეთქი რა არის ეს მეთქი და რა არის გიაო და აი მოვიტანეო გუშინ ტელეგრამეო мама ჩემიო წერდაო ამ მუსიკასო ამ ნოტებზე რაც არის და ეხლაო მინდაო რომ ერთად გავარჩიოთ ჩვენ ეს ამბავი და დაჭდა ინსტრუმენტთან და მაშინ ტექსტიც არისო ჯერ ამ მუსიკის და დაიწყო დაკვრა რა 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 ბეცვეძებდი ვაისა და რვიარე გოგი ცაბაძე მედროგე პავლეს სიმღერა და პირველად შეიძლება ითქვას რომ მაშინ ტექსტიც არისო ამ სიმღერის პირველად ეს მელოდია კახა მომასმენინა ბატონო გულებული ამბავია ბატონი გოგი ცაბაძე ვახსენეთ და მასთან ერთად ჩვენ გვქონდა პატივი და გვაქვს რომ შევასრულოთ სიმღერები სასიქადულო კომპოზიტორების მიერ შექმნილი ბატონი რეზოლაღიძის ბიძინა კვერნაძის არშილ კერესელიძის ია კანჩელის ალექსანდრე ბასილაიევის გასო კახიძის და სხვების და სხვების და მათთან ერთად ნება მიბოძეთ მადლობა უთხრა ყველა იმ დიდებულ შემოქმედს ვინც აი ესეთი მართლაც საოცარი შემოქმედება დაგვიტოვა და დღეს ჩვენ გვაქვს სრული საფუძველი იმისა რომ ვიამაყოთ და ამასთან ერთად ჩვენ შვილებს მოვასმენინოთ მართლაც საოცარი თვითყოფადი ქართული მუსიკა და ზუსტად ვიცით რომ ამ მუსიკაზე გაზრდილი იქნება გემოვნებიანი და ღირსეული ადამიანი ახლა კი ჩემს მებს და მეგობრებს ქუჩის მუსიკოსებს ვფოვრობ გადაინაცვლოთ ჩვენი შოუს სცენაზე და ახალი რეპერტუარიდან რამდენიმე ფრაგმენტი შევთავაზოთ აი ამ საახალწლო ეთერში ჩვენ ძვირფას მაყურებელს
არაკადალ ხინი მოგცეთ და გელოცოთ ფუძეჭერი ბადაგივით კმილი იყოს თქვენთვის ეს ახალი წელი სიმღერა და გრიმანჭური იმიერ და ამიერი ლილეო და მოძახილი კბილი მრავალჟამიერი Alot sva chvenebuli, akhli gadam chvenebuli, mteri gada chvenebuli. Ana habi binebuli, chika gabi binebuli. I mier da mieri, tkveni mraval jamieri. სიკეთის ბედნიერების ყოველივე საუკეთესოს მომტანი ყოფილიყო თქვენთვის ეს ახალი 2023 წელი. მომავალ შეხვედრამდე.